მოგესალმებით, მინდა მოგიყვეთ იმ პრობლემის შესახებ, რომელიც ქალაქ ვარის მოსახლეობას აწუხებს. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში ორი ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. მიზეზი ცენტრალურ ტრასაზე ავტომობილების სწრაფი მოძრაობაა. მდგომარეობას ის წართულებს, რომ ქალაქთან არსებობს საბაჟო გამშვები პუნქტი და თურქეთიდან მომავალი ტრეილერები დიდი სიჩქარით მოძრაობენ. Სწორედ ამიტომ, ქალაქ ბალეში მცხოვრები მოსახლეობის სახელით ადგილობრივ თვითმმართველობას ვთხოვრობ. Ქსელს სიჩქარის შემსხვდელები, ეგრეთ წოდებული მწოლიარი პოლიციელები დადგან. Მინდა მოგიყვეთ კიდევ ერთი პრობლემის შესახებ, რომელიც ქალაქ ვარის მოსახლეობას აწუხებს. პრობლემა გახლავთ საკანალიზაციო მილების მოუწესრიგებლობა. Მილების გახეთქვის გამო მთლიან ფეკალური მასები მთლიანად საძირკველშია გადაღურული და საფრთხეს უქმნის 30 ოჯახს, რომელიც ამ კორპუსში ცხოვრობს. 10-15 წელიწადია, რაც ეს გვაწუხებს. ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს, უკვე გაუსაძლისია. ბავშვები ეზოში ვერ გამოდიან. Თვითონ სადარბაზოში ძალიან სუნი და ანტისანიტარია, ძალიან, არ ვიცი, ვირთხები აწუხებს ხალხს სახლში ამოუვიდათ. ხო, ქალაქის თვითმმართველობას, რომ ეს პრობლემა, ჩვენი პრობლემა გულთან მიიტანოს და გამოყოს თანხა, რათა ეს პრობლემა მოგვარებული იქნას, რა თქმა უნდა, მოსახლეობის თანადგომით.